მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა გაჩვენოთ საქონლის საწყურებელი, რომელი უკეთესია, ზოგადად რომელს გირჩევდით მე პირადად და როგორ გამოიყურება ვიზუალურად, აი ყველაფერს გაჩვენებთ. აი ახლა ეს არის საქონლის საწყურებელი. მას აქვს ზემოდანაც და ქვემოდანაც შემსვლელი. ახლა ამ საცობს მოვხსნი. სიტყვაზე თუ წყალი ქვემოდან შედის, ქვემოდან გაუკეთებ და ზემოდან სარქველს დაუჭერ, რომ სარქველით ზემოთ არ ამოასხას, ეს არის იმისთვის, რომ წყალს ქვემოდან მიუშვებ, ზემოდან ასევე. ამიდან შეგიძლია პარალელურად მეორე ტრაინიკი გააკეთო და მეორეზე გადაუშვა ქვემოდან ზემოდან. ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრათ მეგობრებო, როგორ მოდის წყალი, იმასაც გაჩვენებთ. ახლა მინდა გაჩვენოთ ის, რომ რამდენად ხარისხიანია. მას აი ეკედან აი ესე უმაგრდება ორი ცალი სამაგრი ზემოთ ქვემოთ ორივე მხარეს. ახლა ერთი ხელით ვერ შვები, შემდეგ კამერას დავამაგრებ. სიტყვაზე როცა შეიძენთ და ყველაფერს გეტყვით, შეიძლება ოდენავ ეს ოდენავ გაშლილი იყოს, ამიტომ მას თავებში აქ და აქ ბოლტები დაუბნიეთ და ცოტა-ცოტა ჩაქუჩი ჩაარტყით, ცოტა-ცოტა ჩაქუჩი რომ ჩაარტყავ, პირზე მივარო, აი ამ კონკრეტულ დეტალში გავიდეს კარგად. ახლა დანარჩენს კიდევ გაჩვენებთ. ასე გამოიყურება ახლა დროებით დაყენებული საწყურებელი, რომელიც უნდა გავტესტო თქვენს თვალწინ. ახლა შენობაში შიგნით ცოტა ბნელა და მზეურწყავს და ვერ გადავიღებდი, მინდოდა ცოტა მზიშუქზე. რაღაც პატარა ტრუბა კვადრატი მაქვს დროებით გაკეთებული ღობეზე და ამაზე მივამაგრე. დამაგრებულია ორ ფენად და მე ჩემ შემთხვევაში გაჩვენებთ, მე რკინა არ მაქვს და ხეზე ფიცარზე როგორ დავამაგრე, ამასაც შემდგომ გაგრძელებაში გაჩვენებთ. აი ახლა გაჩვენებთ ამ შემთხვევაში რამდენად ხარისხიანია და გირჩევთ თუ არა ამ საწყურებელს მე პირადად. აი მაგას გაჩვენებთ და რა განსხვავება აქვს ამ პლასმასსა და ჩუღუნ რკინას შორის, რომელიც იყიდება. მე მაგალითად არ გირჩევთ ჩუღუნი, ცოტა ძვირია, იმიტომ რომ მასალა არის წონა, როდესაც ჩამოგაქვს აქ ტრანსპორტირების რაღაცის, მეტად ძვირია ვიდრე ეს. ფასებსაც შემდგომ მოგახსენებთ და სად შეგიძლიათ იყიდოთ, ამასაც გეტყვით, ჯერ გავტესტოთ. ვარგა არ ვარგა ეს მამა ძაღლია, შობელ ძაღლი, ნახოთ, იქნება არ ვარგა. კი ბატონო, გაჩვენებთ. პირველ რიგში მინდა ვნახოთ რამდენად, რამდენ სუძლებს ზემოდან დაწოლას. აი სიტყვაზე საქონელმა რომ დააწვეს და დაადოს ტუჩი, რამდენად უძლებს. მე მაგალითად წონით ვარ სადღაც 92 კილო, 90 თქვი. ამ შემთხვევაში ჩემი დადა შედგომის შედეგად, აი ახლა შევდგები ზედ და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ ხელი რაღაცას ხომ უნდა მოვკიდო ხელი. ზედ ვარ დამდგარი, არ არის პრობლემა. დავჯდები. ანუ მყარი ჩანს. ხდებით? ზედ ვდგები. ზედ ვდგები. აი ახლა მაინტერესებს. ხდება
არანაირად არ წდება. იდი ურო ავიღოთ. ჩაქუჩით არ შვება. მართლა არ არის ცუდი, დავანგრიე. ეს უბრალოდ ძალიან მაგრად ვერ უტყავე. იმაზე მაგა გაიტანა გვერდზე ეს ისა. არა, მართლა მაგარია, მეგობრებო. მინდა გითხრათ. მართლა მაგრად გამოიყურება. ანუ რა შიგნე ჩალყოს თავი მე არტყას, მო არტყას, რავი? არ არის რა. არ არის ნაზი. საერთოდ ასე რომ მე მაგალითად მართლა გირჩევ ახლა ძალიან ძალიან გამეტებულად. იმიტომ რომ ღობეს გავაფუჭებ. ეს რომ რაღაცაზე მქონდეს მიმაგრებული კი ბატონო. თუმცა არც ნაზად არ დამირტყია და ეს ურო არის დაახლოებით 1-7-8 კილოიანი არის ეს ურო. გამიგე? ერთი დიდი პეპერი ურო მაქვს. და არაძმა უმაგრესია. დაანა დავანგრიე. ღობე დავანგრიე, ღობე. უმაგრესია. მინდა გითხრათ. არი მართლა კარგი ხარისხის, მართლა კარგი ხარისხის არის. არ გირჩევთ მეგობრებო თუჯის დაყენებას, ჩემი აზრით ძალიან მაგარია და ძალიან ხარისხიანია. ეს საქონილი საწყურებელი, თუჯის საწყურებელი არის მძიმე, მაგრამ არ არის მყარი და არის მსხვრევადი. აი ახლა ეს ამას მაგალითად რამდენი ამას ურტყი, ამ პატარა უროთი, დიდი უროთი, ზედ შევდექი, გამორიცხული თემა არის, არ არის სათუთი. და როგორ არის იცით, პირველი შემომტანი ვინც არის ამ კონკრეტული საწყურებლის მარნეულში შემოაქვთ, მარნეულში ნომერს დავწერ, ამისი ფასი არის 40 ლარი მეგობრებო.
და 1000 თავით უკეთესია 1000 თავით თუჯის საწყურებელს. თუჯის საწყურებელი ბაზარზე ღირს 70-75 ლარი. იმ ადამიანს აქვს 55 ლარად. შემოაქვს თუჯის საწყურებელი თუ გინდათ. თუჯის საწყურებელი იყიდე თუ გინდათ ეს. თუმცა ის არის პირველი შემომტანი მარნეულში, შეგიძლიათ დაურეკოთ და გამოგიგზავნით ნებისმიერ ქალაქში, შეუძლია გამოგზავნა. დღეს ჩვეულებრივად ხდება გაგზავნაც, არანაირი პრობლემა არ არის, ან თუ გინდა მივძანდით და იყიდეთ და ერთ დღეს მე იმ მაღაზიასაც გადავიღებ. რაც შეეხება მე მაგალითად ვერ ვაკეთებდი თავიდან არჩევანს, იმიტომ რომ არ ვიცოდი, ახლა დიდი გამოცდილება ჯერ არ მაქვს მესაქონლეობაში და მეგონა თავიდან რომ მეთქი რკინა არის, მაინც ფასია მეტი და ესე იგი ფასი თუ არის ესე იგი კარგი იქნება, თუმცა ჩემ შემთხვევაში ფასი არის, იმიტომ რომ წონა აქვს და რკინა მაინც ეს პლასმასია, თუმცა ეს არ არის ადვილად მსხვრევადი პლასმასი. ანუ ზედ გინდა ტაბურეთკას კამი გააკეთეზე თუ გინდა რამე დადექი და ჩამოჯექი, რა პრობლემაა. წონას 92 კილო ვარ და არაფერი პრობლემა არ აქვს, დარტყმით კიდე 1000 ჯელ დავარტყი და არ აქვს. აქ გამოდი საწყურებელი წყალი და წვები და გაჩვენებ შემდეგ წყალი როგორ გადმოდის და როგორ მიყენია მე პირადად და 40 ლარი სხვაგან არ ვიცი რაღი, სხვაგან შეიძლება რავი, შეიძლება 60 ზღირდეს, 55-ის, 50-ის, არ ვიცი, იმიტომ რომ ეს არის ოპტაოის შემომტანი პირველი. გამიგე 40 ლარი საქონლის საწყურებელი, ეს არის უმაგრესი რაღაც. გამიგეთ, ბევრი სხვა საწყურებლებიც აქვს, დიდი ზომების რძის აპარატი სადაც ვიყიდე იმ ადამიანს აქვს და მე მაგალითად ამას გირჩევდით ახლა არც ის თუ გინდათ ჩუგუნი დააყენეთ, მაგრამ ფასი რატომ უნდა გადაიხადოთ, მეტი ვერ ხვდები, როცა ეს უფრო მაგარ საქმეს გააკეთებს ვიდრე ჩუგუნი. და გაჩვენებთ კიდევ დანარჩენს. ნომერს დავწერ. ფასი 40 ლარი არის, მეგობრებო, 40 ლარი. რავი, უმაგრესი რაღაცა არის. ძალიან კარგია. პატარაც არ არის. აგერ აი ჩემი ხელი. პატარაც არ არის, რას ამ ხელა გონია. დევები ჭამდნენ ამ ხელა ჭამში. დევით, პატარაც არ არის. გაჩვენებთ ახლა მე როგორ მაქვს დაყენებული. აი ახლა შევიდეთ ფერმაში. აგერ ახლა ჩემი ჯიგარი წევს, აიგერ მაქვს ეს სასაწყურებლები დაყენებული და გაჩვენეთ ახლა აგერ კონკრეტულად აქ როგორ მაქვს გაკეთებული. ახლა ჩემ შემთხვევაში ფიცრები მაქვს, წინ არ მაქვს დაყენებული და რატომ? როდესაც მე მაგალითად იქ იონჯას უყრი, როდესაც კონკრეტულად საქონელი დაისველებს პირს, მე სველი პირით გადავადა იონჯა, როდესაც შიგნით ტოვებს ცოტას, აი უკვე ძალიან წვრილს იმ იონჯას ვიღებ და ფქვავ და ისე ვიყენებ. სხვა შემთხვევაში სველი იქნება, ობი გაჩნდება, დალპება, ანუ ვეღარ დავფქვავ. ამიტომ მე მირჩევნია აქეთ გავაკეთო გვერდზე. ახლა ჩემ შემთხვევაში ფიცარი მაქვს და არ მაქვს რკინა, თუმცა მე როცა ცოტა საშუალება იქნება რკინას გააკეთებ, არ აქვს მნიშვნელობა. ფიცარი მაქვს, ეს არის სამიანი ფიცარი. აქ რეზინი მიყენია. ეს რეზინი გახურეტილი აგერ, რასაც უყურებთ, რეზინმა უფრო კარგად რომ მოუჭიროს. ჩემ შემთხვევაში აგერ მოჭერილი, აი რანა ერთსალს მე აქეთ დავაყენებ და აი აჰა. თან რამე რომ დაიქცეს უყურე, აქ ხო დაადო თავი, მაგრამ ვერ დაიქცევა, იმიტომ რომ საქონელი ზედდებს პირს
და თანსვა. დები, დაქცევით ვერ დაიქცევა. თუმცა მე ცოტა აქეთ გვერდზე მიყენი, ანუ მე მაგალითად აეცე მაქვს კალიდორები ვით გაკეთებული და გვერდზე მიყენი. ამ შემთხვევაში აი ტუჩ დაადებს და ეგრევე დალევს და რა ვიცი ის მაქვს იმისთვის რომ შიგნით კომბინირებულს უყრი ხოლმე იონჯაში გარეულ კომბინირებულს ქერი ხორბალი სიმიდი კოპტონი რაღაცეებს არეულს იქვე შეჭამს მშრალს შემდეგ ჩაყობს აქ თავს დალევს შემობატონო იქით გადავა თივა თუ იონჯას შეჭამს არის მშვენიერი რა ვიმხელა წყალიც არის შიგნით რავი იბა ვიბანავებ რაც თავს დაიბან კაცი მოსაწონია მეგობრებო აი მე მაგალითად როგორ მიყენია აი ეგერ ხედავთ როგორ მაქვს დაყენებული აქედან ორი ცალი მაქვს და ჩადებული ერთიც ეყოფოდა მაგრამ მაქვს აი ძველი მაქვს ის ისინი ლენტა არის ეტყობა თუ რა არის რომ კარგად მოეჭიმა და რავი საქონელიც კმაყოფილი იქნება მეც კმაყოფილი ვიქნები გამიგე ძროხაც კმაყოფილია აგერ მიდგას მეორე რაო ბიჭო რაფერ ხარ შენა თუ იცი ა რაფერ ხარ და არანაირი პრობლემა არ არის იქ საჭმელი იქით ესენი თან თავის შესაყოფიმა გაკეთებული რომ რქებით აქეთ მაქსიმალურად აი შეიძლება რაღაცა პატარა ნამცეცი დარჩეს მაქსიმალურად რომ ამათმა იციო რომ პირში რო აქ იონჯა ხო ზურგზე იქნება თავს ხებით ბუზის შემთხვევაში ამიტომ კლეტკამა გაკეთებული შეყოფს თავს გამოყოფს შიგნით ეს არის მეგობრებო რაც მინდოდა მე მეთქვა აჰა ენა ამოიღე თუ გინდა ხელი გადაიბადე შიგნით რამე მაგალითად თუ რაღაცა დაგისველ და რაღაც გაგიტალახე და ხელი შეგიძლია ამოიბანო შიგნით მიტო რომას აწე აჰა აწე ამ ფეტი შვენიე იბატონ დაგემშვიდობებით მეგობრებო გამოიწერეთ ჩვენი არხი და კომენტარი თუ ვინმე ხმარობთ მითხარით მე მაგალითად თუჩს ფასიდან გამომდინარე ჩატია და ვერაფერს ვერ უძავს მე მაგალითად თუჩს ეს მირჩევნია ბაზარზე გადამყიდველების ხელში თუჩის ფასი ღირს 75 ლარი ეს ღირს ზოგან 65, ზოგან 60, ზოგან 45, 40 ლარი ღირს ადგილზე მარნეულში. აჰა. ჯამით დიდი აქვს. ანუ შეიძლება თამ დაიბან კაცი. შეუკვეთეთ თუ გინდა უთხარით და თვითონ გამოგიგზავნით, რა ვიცი. მე მაგალითად ესენი მიყენია და კიდე რამოდენიმეს მოვიტანდა ყველას დაუყენებ კმაყოფილი ვარ. კარგით გამოიწერეთ არხი და აკომენტარეთ, რადგან ბევრ საინტერესო ვიდეოს შემოგთავაზებთ მეგობრებო.